ნახეთ ბიჭო, რამდენი ქამასოკოა მოსულა. რა მოკრიფობს ჯერ ამას? მერე რა გაასუფთავებს, მერე რა გააკეთებს, მე არ ვიცი კაროჩე რა. ამდენ სოკოს რა გაამზადებს, მე არ ვიცი. არა და როგორია ბიჭო? კარგი ხახვი, კარგი მწვანილი. კაი კარაქი. რას ჩაიშუშებოდა? აბა უყურე როგორი თავთავებია, აბა უყურე. და ბიჭო, და ბიჭო რა არის? დავინახე ნერწყვი მომადგაო რა. თან რო იყოს ცოტა მესმის, ამდენი კაცო, ამდენი?